საქართველოში კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული პოლიტიკის დოკუმენტის შექმნაზე მუშაობა დაიწყო. დოკუმენტი თავის მხრივ რეგულაციების დახვეწას და ევროპულ სტანდარტთან მიახლოებას გულისხმობს. იგეგმება კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მქონე შენობების თავიდან აღმოსხვა. ამ ეტაპზე სპეციალისტთა ინფორმაციით საქართველოში ოფიციალურად სულ 6319 ძეგლია რეგისტრირებული, რომელთაგან ეროვნული მნიშვნელობის 484-ია. ლანა ძაძამია დეტალებით. საქართველოში კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მქონე შენობების სრული ნუსხა იქმნება. დაიწყო მუშაობა სტატუსის მინიჭების კრიტერიუმების შეცვლაზე და საკანონმდებლო ბაზის დახვეწაზე. მიმდინარე ცვლილებები ევროპულ სტანდარტებთან მიახლოებას ისახავს მიზნად. კულტურული მემკვიდრეობის ეროვნული პოლიტიკის დოკუმენტის სამუშაო ვერსიის განხილვა დღეს ბათუმში გაიმართა. აქცენტი ამ დოკუმენტში იქნება გაკეთებული ხედვაზე, კულტურული მემკვიდრეობის მნიშვნელობასა და რაობაზე, რომელიც ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 25 წლის წინანდელი შრომის შედეგია და მას შემდეგ არ განვითარებულა. მეორე არის საკანონმდებლო გარემო, რითიც ჩვენ, ასე ვთქვათ, ვიცავთ ამ კულტურულ მემკვიდრეობაში. ძირითადი პრობლემატიკა აქ არის კანონის აღსრულების მექანიზმები. განხილვას არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ხელმძღვანელი ნათი აფხაზავა ყურადღებას აჭარის რეგიონში შექმნილ მდგომარეობაზე ამახვილებს. ის რო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვის კონცეფცია, როგორც ეროვნულ, ისე ვთქვათ, ადგილობრივ დონეზე ძალიან დაბალი არის და ეს აისახება კიდევაც მაგალითად ბათუმის მაგალითზე, რომ ავიღოთ, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები საკმაოდ დაუცველ მდგომარეობაში არიან. ეს დოკუმენტი, რომელიც წარმოდგენილი იქნა ეროვნული პოლიტიკის დოკუმენტი, საკმაოდ მნიშვნელოვანია, სადაც კიდევ ერთხელ გამოიკვეთა, რომ აუცილებელი არის, რომ მოხდეს ადგილობრივ დონეზე რეგულაციების გადმოცემა და ამავე დროს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მართვის სისტემა მოხდეს ადგილობრივ დონეზე და არა მხოლოდ ეროვნულ და ეს რო თქვათ რეგიონალურ დონეზე. ცვლილებების განხორციელებას მნიშვნელოვნად მიიჩნევს ბათუმის საკრებულო საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარეც. თენგიზ აფხაზავა ქალაქის აქტივების რუკის შექმნაზე მუშაობას ხარვეზების აღმოსაფხვრელად ერთ-ერთ წინ გადადგმულ ნაბიჯად აფასებს. იმ დოკუმენტში, იმ პროექტში იქნება ცხადია შეფასებითი სისტემები და სავარაუდოდ გაწერილი იმ კანონმდებლობიდან გამომდინარე, რომელიც დღეს არსებობს საქართველოში, ან შეიძლება ამ მიმართულებით მხედველობაში მაქვს ისტორიულ-კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა დაცვის საკითხები, შეფასების კონკრეტული სისტემები და ეს არის ძირითადად სისტემა, რომელიც არის გაეროს ან გაერთიანებული ერების ორგანიზაციის შეფასების სისტემა და მას იყენებს მსოფლიოს ძალიან ბევრი ქვეყანა. აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოში პრეზენტაციაზე გამოთქმული შენიშვნების ნაწილს იზიარებენ. რაც შეეხება ძეგლების ხელახლა აღნუსხვას, უწყებაში აცხადებენ, რომ პროცესი შესაძლოა დაჩქარდეს. ნაწილს ვეთანხმებით, ნაწილს რაც შეეხება აქ არის ძეგლის მესაკუთრეების პრობლემებიც, არის ასევე ეროვნული მნიშვნელობის ძეგლებზე და საკულტო საფორტიფიკაციო ძეგლებზე გარკვეულწილად საპატრიარქოსგანაც ხდება ჩარევა. აჭარის კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო ვფიქრობთ, რომ ეს უნდა დაჩქარდეს, ეს პროცესი, ვინაიდან არის რიგი შენობები, რომლებზეც არის მოსახსნელი ძეგლის სტატუსი, ვინაიდან ფაქტიურად არ არსებობს ესეთი ძეგლები და რიგი მათგანი განადგურებულია. არის ასევე ძეგლები, ძეგლის ნიშნის მქონე შენობები, რომლებსაც უნდა მიენიჭოს სტატუსი. პრეზენტატორების განცხადებით, აგეგმილი ცვლილებები მაქსიმალურად მოკლე დროში უნდა განხორციელდეს, რადგან საქართველოს მთავრობის 2014-2020 წლების სოციალურ-ეკონომიკური სტრატეგია კულტურული მემკვიდრეობის დაცვას არ ითვალისწინებს. ამ დროისათვის კი საქართველოში 1980-იან წლებში მიღებული სტანდარტებით მუშაობენ, რაც ევროპის მოთხოვნებს არ შეესაბამება.